განსაკუთრებულად მიხარიაო ახალგაზრდები ჭარბობენ დღევანდელ აქციაზე, იმიტომ რომ ახალგაზრდები არიან ზუსტად ის ძალა, რომელიც არასდროს არ შეეგუება იმ უკანონობას, რომელიც დღეს საქართველოში ხდება ნარკოფაშიზმის კუთხით. ცდელობა ედებათ ბრალად, ვიდან 20 წლამდეან უვადოდ სვამენ ციხეში მიკროდოზების გამო. საქალაქო სასამართლომ არახუმანური ნარკოპოლიტიკის ლეგიტიმაცია კიდევ ერთხელ მოახდინა. გიორგი გიორგანაშვილს 8 წლის თავისუფლება აღკვეთა მიუსვეჯა და იგი სასამართლოს ხდომის დარბაზშივე დააკავეს. პოლიციაში დაუძლებელობის სინდრომს აძლიერებს ისიც, რომ არც ერთ მსგავსი შემთხვევა პროკურატურა სრულყოფილად არ გამოუძიებია და არ დამდგარა შესაბამისი პირების პასუხისგებლობა. დღეს ზუგდიდი უერთდება თბილისში გამართულ აქციას, რომელიც გიორგი გიორგანაშვილის გათავისუფლებას ემსახურება პირველ რიგში და იმ ნარკოფაშიზმს, იმ ნარკოპოლიტიკის წინააღმდეგ ვიბრძვით, რომელიც დღეს საქართველოში გვაქვს. ეს ნარკოპოლიტიკა არის ორიენტირებული ადამიანის ჩაგვრაზე და ტერორზე. სახელმწიფოს არ უნდა დაკარგოს ის ბერკეტი, რომლითაც მარტივად ახდენს ახალგაზრდების თუ არა ახალგაზრდების დაკავებას და მათ იზოლაციას. ჩვენ არ შევეგუებით იმ ჩაგვრას და იმ არაჰუმანო ნარკოპოლიტიკას, რომელიც ხორციელდება გამომდინარე იქიდან, რომ ნებისმიერი შედარება რომ მოიყვანოთ, არც ერთი კანონი ასეთი მძიმე, როგორიც არის განსაზღვრული ნარკოპოლიტიკის, არ არსებობს. მე როგორც იურისტი მივხვდი, რომ სამართლებრივი ბრძოლით შანსი არ გვაქვს უბრალოდ სისტემის წინააღმდეგ. უბრალოდ ერთი თხოვნა უნდა მაქვს, თუ შეიძლება რომ მიტყვი კამერებში, ბერა ძალიან გთხოვ დაპოსტე რა. Thank you.